აი, მოწყდა. შენ სახელზე ვთლი. ატამი თუ მოწყდება, თვალი გაქვს. ვიღაცას შურს. ნახე? აი მეორედ მოწყდა. ეს იყო ვიზუალი. ეს იყო შენი ფინანსები. თქვენ არ გაიხარეთ. დათუნა, ცოლი ჯერ არ მოგვყავს. ჯერ არა. ჯერ ცოლი არ მოგვყავს. ვიღაცა მახრეს ყიდებს. ისე პირადად ჩემთვის არასდროს უმკითხავიათ ატამით. ნახე, გადაიხრეჩა ატამი, გული გაქვს გახრეჩვას ორად. აი შიგნით რა არის? ფუღურო. ფუღურო. ჩიტები ხშირად ხო არ მოდიან აქ? აქ სულ ჩიტები დაფრინავენ მის დღემში. კი. მტრედები? მტრედები, ისინი ბულბულები. ბულბული თუ არის ახალ ამბავს გაიგებ. რა ამბავს? არ ვიცი, ერთი წუთება ვნახო. ნახე. ვაიმე დამაქალებთან როგორ ხარ? მაგრა. ვიღაცა შენი მკლავ იქ ჩაგდებაო. აუ, ვიცი ვინც. გრძნობ და აი არ ვაძლევ უფლებას რომ შემოიჭ. ეხლა ნახე, არავის სახლში წითელი ბორში არ შეჭამო. ტოლმა არ შეჭამო. გუშინ ვჭამე. რას ამბობ? ხო, გუშინ ვჭამე ბორში ერთ-ერთ ქალბატონთან. სხვათა შორის ბებიის ტოლაა. ჭარხალი როგორ ქონდა? ჭარხლით იყო გაკეთებული, წითელი იყო სულ. არის. მოდი მაშინ მე ნახე სიმინძი არასდროს არ მიმკითხავია და აი ეს პატარა ჩაკპიჩე, ამაზეც მაინტერესებს რა ამოვა. ნახე. წინა ორ კბილს უნდა ცოტა ის რა ქვია. ამოლესვა თუ გაქლებოა? მხატვრული. ნახე ერთი კბილის ცვეთა მიდის, მეორე კარგია. ამიტომ მოდი ესეც მხატვრულად გავაკეთოთ, გავასუფთავოთ და ეგ არის. აბა მე ექვსე კბილი შემიმოწმე. მე ექვსე კბილი მან ჩაჭიანებულია მეექვსე ნახევრად არის ამოსული, სიბრძნის არის, ეგ არაფერში არ გჭირდება, ამოიღე გადაადე. აი აბა ერთი სიბრძნისაც მინახე. მანდ რა ხდება, იცი ნახე? ამას ვეღარ გადავარჩენთ, მიკროპროტეზი. ეს აღარ გადარჩება. მიკროპროტეზი, კარგი, ერთი 10 წელი, 20 წელი გეყოფა ჩვეულებრივად. ღმერთმა დაგნაცოს და გაგაძლიეროს. დაამთავრე. ჩემ.